და ეს აქცია არ დამთავრდება მანამ სანამ ჩვენი მოთხოვნები არ იქნება დაკმაყოფილებული. სამწუხაროდ ჩვენ 21 საუკუნეში გვიწევს ასეთი მოთხოვნის დავდექით ასეთი ძიმე დანაშაულის წინაშე, რომ დედას წაგლიჯეს დაჩეხილი კერაქტ გამოვლილი შვილი და გადასცეს ჯაშუშს. წელიწადი და 7 თვე ფაქტიურად კურნალობის გარეშე დატოვეს. ცოდნე გამსახურდია. ივანაშვილმა პიარისთვის გაიყვანა უცხოეთში, მაგრამ შედეგი ნოლია. ასევე ჩუმად ჩამოიყვანა საქართველოში და თბილისში. დაამწყდია ერთოთახიან ბინაში, ყოველგვარი მკურნალობის გარეშე. ამდენად ყველა ადამიანის, ყველა კეთილი ნების ადამიანის ვალია გააპროტესტოს ეს ვანდალიზმი. საქმე ეხება ადამიანის სიცოცხლეს. საქართველოში როცა უკვე მეორე თვეა გვიწევს ამ მოთხოვნით ქუჩაში დგომა და აქციების ჩატარება და ამაზე იგნორირებს ის უწყებები, რომელიც ვალდებულია დაიცვას ადამიანის ელემენტარული უფლებები და აქ ელემენტარულ უფლებებზე კი არ არის, სიცოცხლეზეა საუბარი. და ეს ოჯახი საქართველოსთვის არის მნიშვნელოვანი ოჯახი. ერთი თითქმის საუკუნე საქართველოს დამოუკიდებლობისთვის იბრძოდა ეს ოჯახი და ჩვენ ამით უფასებთ. ეს არის დაფასება, მაგრამ რა საკვირველია დღეს საქართველოში პოლიტიკურ ამინს თუ ასე ქვია ტრაგედიას ქმნის ისევ მოქალაქეთა კავშირი შევარდნაძის მიერ დაარსებული და მერე სხვადასხვა იმით განშტოებული სხვადასხვა სახელებით. ახლა წეგან რესპუბლიკელების პუჩისტი რესპუბლიკელების წარმომადგენელი შევიდა და კითხვა დაუსვირო. 1992 წლის 6 იანვარს მოხდა თუ არა საქართველოში სამხედრო კრიმინალური გადატრიალებები, გაიღიმა და შევარდა შიგნით. ასეა დღევანდელი დღე ამ გაუბედურებული ქვეყნის ეს არის შედეგი 1992 წლის 6 იანვარს სამხედრო კრიმინალური გადატრიალების და ამ გადატრიალებაში მონაწილეობა მიიღო და გადამწყვეტი როლი ითამაშა ბეპაევ ბალტინის ჯარმა. თორე შევარდნაძე, სიგუა, კიტოვანი, იოსელიანი და ეს უბედურები, ჭანტურიები და ესენი კი ვერაფერს დააკლებდნენ. უცხო ქვეყნის შეიარაღებულ ძალამ დაამხო ლეგიტიმური ხელისუფლება. ხოდა ეხლა გეკითხებით განათლებულო ჟურნალისტებო და ბჭყალებში პოლიტიკოსებო, არსებობს მსოფლიოში პრეცედენტი იარაღით ძალით მოსული ხელისუფლების ლეგიტიმაციისა? არსებობს დამისახელად ერთი? მე ახლა მაგაზე არა მაგისა. არ არსებობს, არ მოხდება ლეგიტიმაცია. ვინაიდან აქ სამხედრო შეიძლება ქვეყნებში ხდება კი ბატონო გადატრიალებები, მაგრამ აქ უცხო ქვეყნის ჯარი მონაწილეობდა პირდაპირ. და ზუსტად მაშინ დაიპყრო საქართველო. ეხლა სულ რამოდენიმე კილომეტრში აგე მავთულ ხლარტებით მოდიან და გვიპყრობენ. მავთულ ხლარტებით უკვე იმდენად დაეცა. უნდა ვთქვა, არ ვიცი სულიერად, ფიზიკურად და ამისთვის იზრუნა ამ ხუთამ. ეხლა
მოდიან ახლა იქ მიიღეს ინსტრუქცია სათითაოდ შედიან პოლიტმრჩეველიც ყოფილა აქა ევროკავშირში რა თქმა უნდა რა პოლიტიკა უნდა ურჩიონ ერთი რა თქვენ ცეცხლს ეთამაშებით თქვენ ეთამაშებით საქართველოს მოქალაქეებს ვინაიდან დღეს უკვე ისეთი მდგომარეობაა საქართველოში პოლიტიკური, ეკონომიკური სრული ციხია და ისეთი მდგომარეობაა რომ 1921 წელი იქნება მონაგონი მაშინ უბრძოლველად არავის დაუტოვებია საქართველო დღეს უკვე ინაშვილმა უსტარი გაუგზავნა პუტინს ხოდა აი ზუსტად თქვენი პოლიტიკის თქვენი დამოკიდებულების საქართველოს მიმართ აი ამის შედეგად ჩვენ მალე ალბათ მივიღებთ ვარდებით რომ დახვდებიან აგერ სულ რამოდენიმე კილომეტრშია და ამაზე არც შეშფოთება აღშფოთება კი იქნება და სხვათა შორის 2008 წელს თუ წითელი ხიდისკენ გარბოდნენ პირველი ეგენი ალბათ უკვე ისა რა ქვია ყვავილების შეკვეთაც აქვთ მიცემული ესენი დახვდებიან ქვეყანაში გადატრიალების შემდგომ სამხედრო საბჭო დანიშნავს არჩევნებს და იმ არჩევნების 29 წელიწადი იმ არჩევნების მემკვიდრეა ეს ხელისუფლება და ამათგან რას უნდა ველოდოთ მხოლოდ და მხოლოდ ღალატს დიახ მთელი მოსახლეობის თუ საქართველოს მოსახლეობის პირადი თუ სახელმწიფო ქონება მთლიანად მიითვისეს ერთდროში გადაინაწილეს და შემდგომ ეს კლანებია ზუსტად დღეს აბა გადახედეთ ამ პარტიებს ვინ არიან იქა ყველა პუჩისტის შვილები ჩრდილში დგანან ბობოლა უკვე ბებერი პუჩისტები მათ სურგს უკან თუთოლარში მიითვისეს მთელი ისა გაახატაკეს მოსახლეობა და ესეთი ღარიბი ღატაკი ქვეყანა აი ესეთ არასრულ ფასოვნებას ნერგავენ ახალგაზრდებში ესე არ არის საქართველოს პატრონი ყავს და ყველაზე დიდი პატრონი და თქვენ მალე დაგანახებთ ამ პატრონის ძალას აი ხა მე მაინც ვიმართავ ამათან შეგონება არაფერს არ ჭრის არ ვიცი ამ ევროკავშირში თუ არის ვინმე ჭკვიანი პოლიტიკოსი გამოუშვით აქ საქართველოში რომ რადიკალურად უნდა შეიცვალოს საქართველოს მიმართ დამოკიდებულება წინააღმდეგ შემთხვევაში თქვენს გადაინაწილებთ ტრაგედია რომელიც საქართველოს თავზე ტრიალებს როგორ შეიძლება ასეთი დამოკიდებულება ქვეყანაში არც მასმედია არსებობს ეს მასმედიას კლანებს ემსახურება გასაგებია რომ ახალგაზრდები არიან და თავიანთ ოჯახს ემსახურებიან თორემ შეიძლება ამას ყველაზე მეტად ეზიზღებოდეთ ესენი და დარწმუნებული ვარ ამაშიც საქართველოს ჭირდება ლეგიტიმური ხელისუფლების აღდგენა ამისთვის სახელმწიფოებრივად მოაზროვნე ადამიანები უნდა შეიკრიბონ და ერთ და სამუდამოდ უნდა შედგეს როგორც სახელმწიფო და არა როგორც დღევანდელი დღე არის
რომ ესე იგი რა შეიცვალა 92 წლის 6 იანვრიდან საქართველოში? არაფერი. კრამში მიდიოდნენ, იღაბარებდნენ პატაკს, ასე ხდება დღესაც. გუშინ ესე იგი ინსტრუქციები მიიღეს ზურაბიშვილისგან, დღეს მოვიდნენ ახლა ამ კანტორაში, ანუ კრემლი ნომერი 2. ასია და ეხლა აკაბარებენ პატაკს. საქართველოში რა მნიშვნელობა აქვს ამ პარტიებსაც, ამ უბედურებებსაც? არავინ არ იქნება ბედნიერი, სანამ ლეგიტიმური ხელისუფლება არ აღდგება, სანამ ყველაფერს თავისი სახელი არ დაერქმევა, სანამ შევარდნაძის რეჟიმი ისე ანგრევს და ანადგურებს ერს და ქვეყანას. საქართველო გაყიდულია, ტერიტორიები მიაქვს უკვე ამათ მიერ აღებულ ვალებში, მაგრამ მაინც ერი აღდგება, ეროვნული მოძრაობა აღზევდება და ყველაზე დიდი ჯავშანი აქვს საქართველოს, რომელიც საქართველოს მარადიულმა სულიერმა ლიდერმა ზვიად გამსახურდიამ შეუქმნა. ეს არის 1992 წლის 13 მარტის დადგენილება. დევნილობაში პრეზიდენტს გაყვამთ მთავრობა და პარლამენტი და იქ სესიაზე მიიღეს ასეთი დადგენილება, რომ საქართველოში, ვინაიდან საქართველოში მოხდა სამხედრო კრიმინალობა, მოუწოდეს მსოფლიოს ყველა ქვეყნებს, რომ არავითარი ეკონომიკური და პოლიტიკური ურთიერთობა არ დაემყარებინათ ხუთასთან, ვინაიდან ლეგიტიმური ხელისუფლების აღდგენის შემთხვევაში ყველა ხელშეკრულება თუ შეთანხმება გაბაცილდება. სწორედ ეს დოკუმენტია, რომელიც გადაარჩენს სრულიად საქართველოს. ასევე შევარდნაძემ თავის სავარდელში ჩააბარა აფხაზეთი, სამაჩაბლო და ალბათ პრეზიდენტის ოჯახს. დღეს ეს ცოტნეს მდგომარეობა თქვენ რა გონიათ? მარტო ცოტნეს დაშა? სწორედ ჟიან ზვიად გამსახურდიას, სრულიად საქართველოს პრეზიდენტს, რომელმაც რეფერენდუმი ჩაატარა აფხაზეთში და სამაჩაბლოში, სრულიად საქართველოს ტერიტორიაზე მოხდა არჩევნებით საპრეზიდენტოც და საპარლამენტოც. აი ამას ვერ გვპატიობენ. დღეს საქართველოში ორ ხელისუფლებიანობა კი ეცინება ზოგ-ზოგერს, მაგრამ ეს ასეა. საქართველოს პრეზიდენტი და პარლამენტი, მთავრობა კაპიტულაციაზე არ წავიდა. და ამდენად 29 წლის მანძილზე დე იურეთ უზენაესი საბჭოც არიდა საქართველოს მთავრობას, საქართველოს რესპუბლიკის მთავრობას, რესპუბლიკას ჩამოაცალეს ძალად. და ამისთვის გონება სადაა ფშავად, რომ ხედავ ეხლა ამათ, ეს პირადი ურთიერთობა მაინც სხვა არის. ასეთი ლენჩები საიდან მოაგროვეს, კაცო? ლენჩები, იმიტომ რომ
ესენი ადვილი სამართავები არიან, ეგრეთ წოდებულ პოლიტიკოსებად რო იწოდებიან. საქართველოს უბედურება სწორედ მეხუთე კოლონამ დაიწყო და დღესაც არის ეს კოლონა მეხუთე. დღესაც ელოდებიან მომენტს მით უმეტეს რომ მთლიანად ეს დიპლომატიური კორპუსი სამწუხაროდ მუშაობს ანტიდასავლურ განწყობაზე, აღვივებს ანტიდასავლურ განწყობას. ეს სამწუხაროა და ტრაგედიაა. შეიძლება დიდი ტრაგედიის მიზეზიც გახდეს. ასევე ეს უნიჭოები, ეს ლენჩები, რო არც უწყიან რა არის, სახელმწიფო სამართალიც კი არ იციან, როგორ შტერდებიან, როცა კითხვას უშვა. სხვათა შორის რუსეთის ვერ მოხდა პირიქით 1992 წლის 6 იანვრიდან რუსეთის გავლენა გაძლიერდა საქართველოში და დღესაც ესე გამოდის. რომ დღესაც ისევ ეგეთ თქვენი დამსახურებაა დასავლეთს მიმართავ, როცა მხარი არ დაუჭირეთ საქართველოს ლეგიტიმურ პრეზიდენტს, როცა ტყვიას ესროდნენ საქართველოს დამოუკიდებლობას და ეს მეხუთე კოლონა ამუშავდა 1991 წლის 21 დეკემბერს, როცა საქართველო არ შევიდა, არ გაწევრიანდა დსთ-ში, აი წუთიდან დაიწყეს უკვე სროლები, იერიში მიიტანეს პარლამენტის შენობაზე და სამწუხაროდ 29 წელი ვერ განთავისუფლდა საქართველო იმ რუსული ჩექმისგან. საქართველოს დღესაც თუკი გონიერება ეყოფათ და თუკი ყველა გამოვა იმ ვიწრო პარტიული უაზრობიდან და სახელმწიფოებრივად დაიწყებს, ძალიან ადვილია საქართველოს განთავისუფლება. ლეგიტიმურ ხელისუფლებას იარაღი არ დასჭირდება აფხაზეთის და სამაჩაბლოს დასაბრუნებლად, ვინაიდან მას აქვს მექანიზმი და ის მართალია აფხაზეთთანაც და სამაჩაბლოსთანაც. და ძალიან მარტივად შეიძლება ყველაფრის მოგვარება ამ ხელისუფლებამ, ყაჩაღებმა გამოაცხადონ თვითლიკვიდაცია, ჯერ აღიარონ 1991-92 წლების გადატრიალება და შემდგომ გამოაცხადონ თვითლიკვიდაცია საქართველოს რესპუბლიკის უზენაესის საბჭო დანიშნავს არჩევნებს და ამ არჩევნებში მიიღოს ყველა მონაწილეობა. ეს როგორც 90-იან წლებში მოხდა და ეს არჩეული მთავრობა იქნება ლეგიტიმური, რომელიც დაიცავს ქვეყნის და ერის ღირსებას, ინტერესს, რა თქმა უნდა, უპირველესად. და არ იქნება ასეთი დაჩიავებული, დაბეჭავებული საქართველოს კაბინეტიდან კაბინეტში დაძვრებიან.
ამბობენ ასეთივე რიგებია ამერიკის საერთოსთანო. აი ესე დაძრებიან, რომ აი მე უკეთესი ვარ და მე ისა. კარგით რა. საქართველოს ისტორია არის თვით ყოფადობისთვის ბრძოლა. და ეს არასოდეს არ შეწყვეტება. რაც არ უნდა ძიმე ხანა იყოს. არ შეწყვეტება ბრძოლა თავისუფლებისთვის და მოუკიდებლობისთვის. მე მინდა გავიხსენო აფხაზეთში ცოტა რო დაიძაბა სიტუაცია მაშინ მე რა მქოსავა ბრუსთაველზე თქვა ერთი ქართველიც რო დარჩეს მაინც მოითხოვსო დამოუკიდებლობას და თავისუფლებას. ასეა დღეს უსკრულია ხალხსა და ამ მოძალადე რეჟიმს შორის. ესენი არიან 10% და დაინგრევა ეს უკუნი სიბნელე საქართველოში და ერი იტყვის თავის სათქმელს. მისი გზა არის თავისუფლება, არის დამოუკიდებლობა. ეხლა ეს ჟურნალისტები ახალგაზრდები არიან პუჩის მერე დაბადებულები და მაინც მინდა რომ იცოდეთ საქართველოს რესპუბლიკის აი ცოდნეს დაიმახსოვრეთ მაინც, იმიტომ რომ აქ ეხლა თქვენ თუ აი ამ იმერს კადრებს ნაცვლად აჩვენებთ, ეგ არ ვიცი, თქვენ თვითონ გამხელთ. მაგრამ აი მთავარი მიზეზი ცოდნე გამსახურდია ამ მდგომარეობაში მიყვანის და თქვენშიც არის დროს პროტესტს, რომ დედას დაჩეხილიშვილი აართვეს. დაჩეხილიშვილი მისი მოვლის ის აართვეს და ეს რატო იცით? 1900 არა 2013 ხო 2000 არა ხო ის რა ქვია 1998 წლის 14 ნოემბერს ეს 14 ნოემბერი სიმბოლურად პირველი ეროვნული პარლამენტი როცა შეიკრიბა 14 ნოემბერი იყო და 1998 წლის 14 ნოემბერს ქალაქ თბილისში პირველად იმ პუჩის შემდგომ ჩატარდა უზენაესი საბჭოს სესია და ის ცნობილი ფაქტი ალბათ გინახავთ მხედრიშვილის ჯალათები მეტრო რუსთაველთან 28 ოქტომბერს იმავე წლის ანუ სანამ სესია ჩატარდებოდა 28 ოქტომბერს რომ ლეწავენ პირდაპირ ესე იგი იმ ჩექმებით ხელკეტებით ქალბატონ მანანა არჩოძე გამსახურდიას ვინაიდან მტერმა შევარნაძემ იცოდა რახან ქალბატონი მანანა აქ იყო აუცილებლად უზენაესი საბჭო სესია ჩატარდებოდა და დაიწყებდა მუშაობას ქალაქ თბილისში. შემდგომ ეს სესიები ტარდებოდა და 2001 წლის 13 იანვარს საქართველოს უზენაესმა საბჭომ რომელიც სესია უზენაესი საბჭო რომელიც ქვორუმის სრული დაცვით ჩატარდა საქართველოს რესპუბლიკის მთავრობის მეთაურად დანიშნა მანანა არჩოძე გამსახურდია და დანიშნა იმიტომ კი არა ამ თავზე აიღო ეს ძიმე ჯვარი ქალბატონ მანანამ განა მისი კეთილდღეობისთვის არამედ ერის კეთილდღეობისთვის რომ თუ კი უზენაესი საბჭოს მოისყიდიან მთავრობა დარჩება მთავრობის მეთაური რომელსაც დამოუკიდებლობის აქტით აქვს ხელი მოწერილი და არ გადასცემს ლეგიტიმაციას. ეხლა ეს მიუგზავნება
დანიშნულება აქვს. მელე. ასე რომ საქართველოში არალეგიტიმური ხელისუფლება ყაჩაღები, შევარდნაძის ყაჩაღები, სხვადასხვა გაშტოებებად დასმილები, ეს უბედურება, ამ უბედურებს მოაქვს უბედურება საქართველოსთვის. მე ახლა კითხვას აბა თქვენ ვინა ხართ? 1992 წლის 6 იანვარს რა მოხდა საქართველოში? ნუ ამა თავიანთი ჟურნალისტები აქვს, თავიანთი დამოუკიდებელი ისა აქვს რა ქვია სახელი თითქოს ეგრე თქვათ, ეგრე წოდებული. ნახოთ ესეთი საგაიქცევია, როცა ლეგიტიმური ხელისუფლება აღდგება. გამოდით აქეთ კაცო დაანებეთ და ვინარეკა მოდი გოგო ის ხანა სოლფის ვიდა გეგელია მეგობრებო, აგერ კიდევ თამაშდება ერთი დიდი კომედია, ხედავ? აქ იმდენი არარაობა მოიყარა დღეს თავი. აქ აზარაძის, აქ ველოსარმომადგენლები, აქ ვაშაძე, აქ ვინ და კიდევ ვინ. ვინახარ თქვენ, მომებო, იქ აიღეთ ინსტრუქცია სალომედან და აქ მოგზავნით. ამ თანას საფრთხოდ მოდიან ერთად კი არა, იმიტომ რომ ყველასთან თავის გარიგებას აწარმოებს, აი ეს კანტორა მართლა აქვს. ყველასთან თავისი ინტერესები აქვს და ერთმანეთსაც კი არ აგებინებენ. მე ვითომ ოპოზიციონერებს რა გარემო ისთვის გადაჭრა. დიახ, როგორც პატიმრები, მონები, აი ისე დაგიბალეს, აქ და უნდა მიბრძანდოთ ახლა თქვენ. არა რაობებო, თქვენ ქვეყნის მოღალატეებო, თქვენ აქ საკეთილო დარბოსუხა და არ მოუყვანიხარ. ვერც მიშედის დოკუმენტი გიშველით და ვერც ვერაფერი ვერ გადაგარჩევთ, რადგან თქვენი შევარდნაძის ნასხლეტები ხარ, რომელიც დღემდე ხრავს საქართველოს და რომელიც ძულს ქართველ ერს. თქვენ ერმა მოგიძულან, ვერ გიშველის, ვერც ევროსაბჭო, ვერც ამერიკა და ვერავინ ვერ გიშველის. თქვენ ერთად გადაშენდებით, რადგან თქვენ საქართველოს ძირითადი და დაუძინებელი მტრები ხართ. თქვენი გარიგებები თქვენთვის შეინახეთ, ქართველ ერს თქვენ არაფერში გამოაჩენთ. თქვენ აძილებო, აი აქ ევროსაბჭომ, რომელმაც დღეს თავისი სახე ბოლომდე იმხილა, აი აქ ამასთან ერთად თქვენ გადაშენდებით მალე, ძალიან მალე და ეს დღე მალე გაქენდება. თქვენ აძილებო, თქვენ ავაზაკებო, თქვენ საქართველოს მოღალატეებო, თქვენ ქართულ ოცნებასთან ერთად, თქვენ გახარიასთან ერთად, თქვენ ერთად გადაშენდებით, ეს იცოდეთ. სამარდაშვილო შეავაზაკე, აღარ მოგწინდა, ევროპელების მონება აღარ მოგწინდა, შეავაზაკო სამარცხვინოებო, თქვენ ქართველების მტრებო, საქართველოს დაუძინებელო მტრებო, თქვენ ყველას მონები ხარ, რუსების, ამერიკელების, ევროპელების, თქვენ ყველას მონები ხარ და მტრები ხარ საქართველოში. თქვენ უნდა დატოვოთ საქართველო და შენც ევროკავშირის საელჩო
ვითომ უმოქმედოდ რომ ეგდეთ აქ დღეს რომ კარგად მოიხარეთ თავი დღეს რომ კარგად აჩვენეთ ქართველ ერს ვინახავთ თქვენ სინამდვილეში ხომ ხედავთ ერთი შეთქმულების მონაწილეები ხართ თქვენ ყველანი ერთი შეთქმულების და თქვენ მალე მოგეღებათ ბოლო მე მინდა რომ ჩემს გითხრათ რომ არც ერთი ციხესიმაგრე ყველა ციხესიმაგრეს თავისი ხვრელი აქვს და ჩვენი ხვრელში შევახციეთ და თქვენ დღეს რომ ასე აფუთფუთებული ხართ აი ამ ფუთბელის გაანებეთ თავი ეს კარგად იცოდეთ თქვენი მიშელის დოკუმენტი თუ შენი მეგობარია უშველეს გადაშენდი თქვენ ნაციბლებო თქვენ მანადა გამოფარებულო უცხო ჯიშო და გენო გადაშენდით საქართველოდან გადაშენდით მოიცადე